baby. But baby, სასწაულია. თელ სამყაროში ყველაზე ძლიერი ბავშვია. Атомური ტორნადო, ჩვენებული მძრიალა. Пью! გამასეინე რა. რა თქმა უნდა, კენდი, შენ ძალა გაქვს. სუპერ გმირი უნდა გახდე და ყველას დაეხმარო. ხალხს რო დაეხმარო. არ არის საუცილებელი ძალა გქონდეს. მომეჭიდე, კენდი. მეც სუპერ გმირი გავხდე? არ გაინძრეთ ბოროტებო, საბავშვო ბოთლების ხეობას. მე თვითონ დავიცავ. კარგი რა, შემომიერთდი. გადაგარჩენ ვინი? აუ! Bad baby. ეს არასდროს დაემართებოდა. ჩვენი მისიაა ყველა ბავშვი დავიცვათ. შენ ჩემი საიდუმლო მეწყვილე იქნები და გერქმევა სუპერ ვინი. ჩვენ ხეობის სუპერ გმირები ვართ. გინდათ ბოროტ მოქმედები შევაჩეროთ? არა, მადლობა. დარწმუნებული ხარ? დღეს ვინმე მხმარ შეგაწუხათ. უცხო პლანეტელები ხომ არ ყოფილან? არა, მადლობა. ბუზიც კი არ შემოფრენილა. მე გნახავთ. კიტი უნდა დავბანო. არი ნერვიულო. სუპერ გმირები ასე მარტივად არნებდებიან. 1-2 სუპერ გმირი ხომ არ გჭირდებათ? არა, ბოდიშ. სუპერ გმირები დასახმარებლად მოვიდნენ. არა. სუპერ გმირებთან სელფი არ გინდათ? რა მოსაწყენია? მიშველეთ, თხოვთ, დამეხმარეთ. Bad baby, თქვენთან მოვიდა. და მისი მეწყვილე. დიდი მადლობა. აწყობაში დამეხმარები? სასიამოვნო დღეს გისურვებთ. ასე სუპერ გმირები ვერ გავხდებით. ეს ხომ ნამდვილი პრობლემები არ არის. მიხვდი. პრობლემები უნდა შევქმნათ. ვინი, მიყურე. საწავადა როგორ დამჩა? დამჭეს დღეს. ოქო საწავადა სვერაფსით ვერ პოულობ. ნუ გეშინია. Bad baby, გონების ძალით იპოვის. გვრცნობ სადღაც. აქ უნდა იყოს. ვიპოვე. მადლობა, bad baby. ჩემი გმირი ხარ. გაიჭედა. Bad baby, თავის სუპერ ძალით გააღებს. 1, მოვდივარ. 2 და 3. მადლობა, bad baby. და bad baby, კრისტალს კარის გაღებაში დაეხმარა. კენდი კი ვერაფერს პოულობდა. ჩემის კეთ მორდი. Bad baby, გიშველი. მადლობა, bad baby. ბოლო დროს ამდენი პრობლემა რატო ჩდება? აქი ყავი. Bad baby, გადაგაჩენს. მე კი ნაცხვარს მოგცემს. გამოგიჭირეთ. ამ პრობლემებს თვითონ ვქმნიდი. მე არა. უბრალოდ მისი გადარჩენა მინდოდა. არა, ნეიდი. ნეიდი! Bad baby, არ ვარ. და ახლა ჩემს გამო ნეიდი საფრთხეშია. გამარჯობა. Bad baby. ჰელი. კინაღამ დაეცი. ველაფერი აურიე. ასეთი საშიში რაღაცები რატო გააკეთე? მე უბრალოდ მინდა და სუპერ გმირი ყოფილიყავი. დღეს მართლა სუპერ გმირი იყავი. ნეიდი გადაარჩინე. ყველანი სუპერ გმირები ხარ. ნეიდი ციე. Wow. Cry babies, magic tea.
ესა შეინა ორი ცხოველი. იე! მიდი კიტი, მომიტანე. თავი ცხოველი უფრო მარჯვეა. აი ნახე. საყვარელია. სახლი აკეთებ ხოლმე. გამარჯობა. თქვენები როგორ არიან? რა ვიცი, არაუშავ. ზემოდან დაგინახეთ. იქიდან დიდი დაგინახა და ყველაფერი გითხრა. გამარჯობა, დიდი. თქვენ დასახმარებლად მოვედით. იმიტომ რომ ჩვენი ცხოველები ძალიან მარჯვეები არიან. თქვენ თვითონ ნახავთ. კარგი, წავიდა სამთულაზე. 1 2 ფენთეზი კოშკი. არა, ასე არ მithkwams. ახლა უფრო ძლიერები და მოხერხებულები გახდებით. ამისათვის კარგად უნდა ვივარჯიშოთ. დისციპლინა დავიცვათ და ბრძანებები შევასრულოთ. ეი, მოიცა. ეი, ფრთხილად. ასე არა, ეს ვარჯიშია. ყველანი მოდით ვივარჯიშოთ. როგორ ჩამბობდი, ერთმანეთს ფეხი უნდა აუწყოთ. მოდით ბრუნავი ღერძით დავიწყოთ. მიდი ბრუ, დაიწყე. ძალიან კარგია. მაგარია. ძალიან ცუდია. მიდი კიტი, შენ ამას შეძლებ. ჩემპიონო, აჩვენე ამათ რომ საუკეთესო ცხოველი ხარ. მეორე გამოცდა. დიდი სამიზნე დაფა. ლენი მზად ხარ? მიდი. უი, ბოდიში. ჩვენი ჯერია. წამო. საუკეთესო ხარ. მესამე გამოცდა. გიგანტური ბურთები. მიდი, ნეიდი. შენ ამას შეძლებ. მიდი, კიტი. შენ ხომ სოფლიოში საუკეთესო ცხოველი ხარ. მიდი, კიტი. ოჩახ, კიტი. და არა გავიწყდეს. შესლილი წისქვილი. მიდი რა, გამოგივა. უფრო სწრაფად. არა, ასე არა. ავედით. გული დამწყდა. მიდი, კიტი. შენი ჯერია. აი, ხედავთ? არა! დრო გაჩერდე. ისევ გაგძელდეს. ცოტა ზედმეტი ხვალ მოგივიდა. მეც ასე მგონია. მაპატიე, კიტი. ხომ კარგად ხარ? ყველას ბოდიში გიხდით. მედი ციე. ვაუ! სასწაულია. მაგარია. ვაუ! და ახლა შენი ჯერია. აუ. არი. აუ. მიწები ხარ? ჰა, ჩადი და ივარჯიშე. Cry babies, magic tears. Make up rules, some harus, rap rules, and gather some baby. Cry babies.
ქვეშაში გაჭედილი. არის. ბანოსი, თუ მავიგებ, თან გულს მივიღებ. მიდი რა, მეც მათამაშე. ასე არა. ახტი, ახტი, მიდი. ნერვებს მიშლი. თანაც ეს პლანშეტი ჩემია. კარგი, როგორც გინდა. ოღონდ მე არ მოხვიდე და ამ კითხვა ის ფთიანი გული როგორ უნდა აიღო. გამარჯობა ლენა. დრიმს რა ჭირს? არ ვიცი, ფენტეზი მთისკენ წავიდა. წავიდეთ, ვიპოვოთ. კარგი, წავიდეთ. ერთი ნაბიჯი აქეთ, მეორე ნაბიჯი იქეთ და ფენტეზი პორტალი თავისით გამოჯდება. თვითფრენ ავზე მაღლა ახტები, კიბეს გამავიყენებ და სულაც ადვინანებ და ფთიან გულს ხელში თავიდებ. არა, საჭე მოაბრუნე. საჭე მოაბრუნე მეთქი. მოიცა, პარკინგის დროს არ ჩაეძინოს. აჰა, მითხარი ლენი. შეხედეთ, რა მაგარია. ლენამ თავის თავზე ვიდეო თამაში შექმნა. არა, მართლა მე ვარ. მე ვარ. რა სიგიჟეა. ხმაც ისმის. ეს როგორ გააკეთა? არ ვიცი როგორ, მაგრამ გავიჭედე, ვევინძევი. როგორ უნდა ითამაშო? ჰმ? ეი, ღილაკები აქ არის. ჰა. მოძრაობ. უფრო სწორად, შენ მომოძრავებ. ე, ეს შენ ხარ? მართლა შენ ხარ. უნდა მატარო, სხვა გზა არ არის. ახლა ვერ. ახტომის ღილაკს დააჭირე. ახტომის? ეს არის? არა, ახტი. ვაუ, ფთიანი გული. იქაფ ეს არის გამოსასვლელი. ჩემი იმედი გქონდეს. აუ! ჰეი! ჰეი, ფთქილად იყავი. მხოლოდ ორი სიცოცხლე დამჩა. აუ, მერტო. მოჩი, უკვე დავიღალე. ვიდეო თამაში ვერასდროს დაიღლები. აა, ახტი, ახტი. შენ დაღრილი არ ხარ? გადახტი. მომე, თამაში მინდა. მოცდა მოგიწევს. შენ არ დამაცადე. მხოლოდ ერთი სიცოცხლე დამჩა. აუ! შენი ჯერია. არა, არა, შენი თამაშე. დრიმ შეუძლია ჩემი დახმარება. დრიმი სადაა? რა ხდება? ვინმე სჭირდები? დრიმი, უნდა დამეხმარო. ერთადერთი ხარ, ჩემზე უკეთეს თამაშობს. კარგი, კარგი. ფენტეზიდან გიყურე. მაგრამ შენ არ თქვი? პლანშეტი მხოლოდ ჩემია და მხოლოდ მე უნდა ვითამაშო. ჰო, ჰო, მაპატიე. აქ ყველაფერი ყველას ეკუთვნის. მაგრამ გთხოვ, დამეხმარე. ო, კარგი. საუკეთესო მოთამაშე მოაგვარებს. ო, აი ჰო, იე! ვაუ! მიდი, დრი. მამა კარიხა. მიდი, ლენა. მიდი, დრიმი. მიდი, დრიმი. მიდი. რა მოხდა? პლანშეტი არ მუშაობს. დაიბლოკა. ჩვენი ბრალია. გააკეთე რამე. მოიცა, რა თქვი? მანდ როგორ მოხდიო? მოკლედ, პორტალთან მივედი და ის რამ ყურადღება არ მიმიქცევია. ვამბობდი, ვამბობდი. თვითფრენავზე მაღლა ხტები. მაღლა ხტები. კიბეს გამოვიყენე. კიბეს გამოვიყენე. მე როგორ იყო? აა, ხო. და ფთიან გულს ხელში ჩავიგდე. და ფთიან გულს ხელში ჩავიგდე. არის. შეხედე. ე, ვერ ვინძრევი. ვაუ, მშვენიერი რაღაც მოგიფიქრებია. მიდი, დრიმი, თითქმის მივედით. ვაუ, რა მაგარია. მოდი, ერთად ავიდეთ. ფთიანი გული ავიღოთ. აა. დრიმი, ისე ვიდეო თამაში ხარ. მადლობა, დრიმი. უშენოდ ვერაცუს გამოვახწევდი. მეგიქი! იეი! შენ საუკეთესო მოთამაშე ხარ. ადვილი იყო. შენ განვისწავლე. ვაუ! იეი! შეხედე ვიდეო თამაში.